საჩუქრები UGREEN-ისგან. იმ დღიდან, როცა გახდები სექტანტი და გექნება MacBook-ი და Apple-ის პროდუქცია, აუცილებლად დაგჭირდება ისეთი აქსესუარები, რომლის გარეშეც ვერ გადარჩები. კვანტფიური არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შენ შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიოების გარეშე. ხო, მართლა ვერ გადარჩები, იმიტომ რომ პორტები საერთოდ არ გექნება და ემშვიდობე USB-ები არ გექნება და მიმული იქნები სულ Type-C-ზე და მსგავს ესეთ აქსესუარებს. ამიტომაც ყოველთვის დაგჭირდება აი ეს პატარა რაღაცა მისაერთებლები, ყოველთვის რაღაცა ჯეკი არ გეყოფა, რაღაც შესაერთებელი არ გეყოფა და რაღაცა და სულ იქნები დამოკიდებული აქსესუარებზე. ჩათვალე, რომ უნდა გათვლილი კონდეს რაღაცა თანხა რაღაც აქსესუარებისთვის. აი მაგალითად MacBook-ის შემდეგ მინიმუმ $100-200 უნდა გადადო იმისთვის, რომ პროგრამული უზრუნველყოფა იყიდო. უმეტესობა რაღაცეები არ მოგწონს თავისი რასააგ და ასე შემდეგ. ზუსტად იგივენაირად დაგჭირდება აი ეს პატარა რაღაც კაბელების მიერთებები, მოერთებები, იმიტომ რომ ორი ჯეკი აქვს, აი ამ ჩვენს წყეულ MacBook-ს. ხო, აი ეს ჩანთაც UGREEN-ია. და კიდევ აი ესეც UGREEN-ია, მოიცადე? მოვიღო. ტელეფონი ეტევა ჯიგრულად. სხვათა შორის 13-იანზე და 14-იანზეც იგივენაირად მიდის, ეტევა კარგად, ჯიგრულად, ყველაფერი, აი ესე. ჩადება, ამოღება, აქეთ ჯიბეები აქვს, აქეთ ზმეიკები აქვს. ეს ჩანთა გადავდოთ და დავუბრუნდეთ ჩვენს Macs. როგორც ხედავთ, MacBook-ის მფლობელებს აუცილებლად დაგჭირდებათ აქსესუარები, რომლის გარეშეც უბრალოდ ვერც ვერაფერს ვერ გააკეთებ. პირველი, იმიტომ რომ აი აქ ჩვენ გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ორი Type-C პორტი. აქეთ არც არაფერი გვაქვს. ER-ის შემთხვევაშიც აბსოლუტურად იგივე სიტუაცია გექნებათ, 2020 წლის ძველი ER-ი თუ გაქვთ, ზუსტად იგივენაირად 2022 წლის ER-ში უბრალოდ MagSafe მოგემატებათ, მაგრამ USB Type-C პორტებს მაინც ვერ გაგცევით, ორი ცალი გაქვთ. თუ არ გადახვედით დიდ ვერსიებზე, 16-იან ვერსიებზე, კი, აქეთ ამ მხარეს გაქვთ SD კარტა და ცოტა მეტი Type-C პორტი, მაგრამ პატარა ვერსიების შემთხვევაში, იმიტომ რომ ყველა ყიდულობს აი ამ MacBook-ის პატარა ვერსიებს, ER-ებს და MacBook Pro-ებს 13 ინჩიანებს, всё, მორჩა შეზღუდულები ხართ აი ამ ორ Type-C პორტზე და დაგჭირდებათ ნებისმიერ შემთხვევაში აქსესუარები. ვინც აერთებს დამტენს, ნუ იქ მეორე პორტი არ ყოფნის, უმეტესობა ჩვენი დევაისებისა ჯერჯერობით ჩვეულებრივი USB-A-ზე ვართ დამოკიდებულები და ყველა მოწყობილობა USB-A გვაქვს. ამიტომ გვესაჭიროება აი ეს დამატებით შესაერთებელი აქსესუარები და ასე შემდეგ. მეც 1-2 კვირის წინ გავხდი აი ამ შაითან მაშინის მფლობელი და მივხვდი, რომ ძალიან დიდი სისულელი გავაკეთე. პირველი, იმიტომ რომ ეს ის ლეპტოპი არის, რომელიც მე მჭირდება, ერთადერთი ამ ლეპტოპმა რაც გამართლა, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ამ ლეპტოპის რევიუს ცოტა გვიან განახებთ, დაგიდებთ აუცილებლად, ჯერ უნდა იცხოვრო რაღაც კონკრეტულ დევაისთან, რაღაცა მოუყვეს სხვას, გამოცდილება, ამიტომ ჯერჯერობით ცოტა ვატორმუზებ ამ ლეპტოპის რევიუთან, ჯერჯერობით კიდევ ერთხელ მიმევართ, ელემენტი აქვს გადასარევი, ვერაფერს ვერ იტყვი, დანარჩენზე ცოტა ხანში წარმოგიდგენთ რევიუ. ეხლა კი რაც შეეხება აქსესუარებს და გარდაუვალ, ესე ვთქვათ, მოწყობილობებს, რომლის გარეშეც ვერ იცხოვრებ უბრალოდ აი ამ შაითან მაშინის გადამკით. ძალიან ისეთი გამოყენებადი აქსესუარია. სხვათა შორის UGREEN-ს თუ დააკვირდებით, ძალიან ესე ვთქვათ, ადაპტირებულია დიზაინის მხრივ ძალიან ბაძავს Apple-ს, ანუ დიზაინით ერგება კარგად და ესე ვთქვათ, აი ფერებშიც ცდილობს რომ ჩასვას. ეხლა პორტებს რაც შეეხება, ჩავხედოთ, აქ გვაქვს ჩქარი USB-ები, ანუ USB 3-ები, მესამე თაობის USB-ები და აქ გვაქვს ერთი HDMI პორტი და ერთი Type-C პორტი, რომელიც შეგიძლიათ ასევე გამოიყენოთ power delivery-ის შემთხვევაში. ანუ იმ დროს, როდესაც თქვენ ორივე პორტში აი ესე არჭობთ აი ამ დევაისს, კარგავთ დატენვის ფუნქციას. ამიტომაც აქ გვაქვს Type-C, იმისათვის რომ დატენვაც შეძლოთ და შემდეგ გამოიყენოთ დამატებითი 3 USB. აქეთ მხარეს ყველაფერი ცარიელია და აი ამას ვაერთებთ პირდაპირ აი აქ.
აი ეს. აი ეს. ორი Type-C შეერჭო და შესაბამისად სამაგიეროდ აი აქ უკვე გვეძლება 3 ცალი USB პორტი. აი ეს. ყოველთვის გახსოვდეთ ერთი რამ. არასოდეს არ მიარტყათ ან ქვევიდან არ ამოარტყათ ამ ლეპტოპს, აი ამ შეერთებულ შნურს, როდესაც რაღაცა გაქვთ აქ შეერთებული. ეს არის ამ ლეპტოპების სუსტი წერტილი და თუ შეერთებულ შნურს აი ესე ამოარტყავთ, შეიძლება შიგნით მოაყანყალოთ აი ეს Type-C, აი ეს შტეკერი, ან შეიძლება ჩატეხოთ და ასე შემდეგ. ამიტომ მსგავსი აქსესუარები ყოველთვის უნდა გამოიყენოთ იმ დროს, როდესაც მაგიდაზე მიგებთ ლეპტოპი და შეეცადეთ რომ ლოგინზე, ფეხზე დადებულზე, მუხლებზე, საბანზე და ასე შემდეგ ესეთი აქსესუარები არ გამოიყენოთ. როგორც იცით, მაკების გაკეთება თითქმის ამოჭრის თვალსაზრისით. ვინც ვიდეოზე, ამ ფოტოზე, ამ მსგავს რაღაცებზე მუშაობთ, ეს ორი აქსესუარი გამოგადგებათ ყველაზე ძალიან. სხვათა შორის ჩემთვისაც განკუთვნილია ეს ორი ცალი რაღაცა და ეხლა მოდი გავხსნათ გეტყვით, მოგიყვებით რა არის და რისთვისა. ეს პირველი. ეს არის M2 NVMe-ის გადამყვანი, ანუ გადაყავს პირდაპირ USB Type-C-ზე და მეორე ეს არის ჩვეულებრივი M2 Portable SSD ადაპტორი. პირდაპირ იმებზე, რელსებზეა, ესე ვთქვათ, აი ესე იხსნება. აი ესე. და შიგნით უნდა ჩაამონტაჟო აი ეს NVMe. ანუ აქ არის დამჭერი, ესე ვთქვათ, ბოლტი, ვინტი. აი აქ შეაცმევ აი ესე NVMe SSD-ს. აი. და ძალიან ესე მარტივად პირდაპირ აიღებ. ხო, ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის ალუმინის. საერთოდ SSD მოწყობილობები მთლიანი ჩიპებია ჩაპაიკებული და რენდერების დროს, როდესაც ვიდეოზე მუშაობ და ასე შემდეგ, რენდერის დროს განსაკუთრებით ცხელდება. ფოტოებზე, Photoshop-ში და მსგავს რაღაცებში შეიძლება ოდნავ გათბეს, მაგრამ თუ ვიდეოს არენდერებთ, იწერთ აქეთ-იქით ბევრჯერ ფაილს და ასე შემდეგ, ეს NVMe-ები, ანუ აი ესენი ძალიან ცხელდება. ამისათვის ეს მოწყობილობა არის ალუმინის და რა თქმა უნდა სითბო გადმოაქვს კორპუსზე და ეხმარება იმისათვის რომ შესაბამისად შედარებით ნაკლებად გაცხელდეს ჩვენი SSD დრაივები. SSD-ს ვეძახი, მაინც იმიტომ რომ რეალურად SSD არის. მოყვება კაბელი, შესაერთებელი, Type-C USB და მოყვება ორი ცალი ვინტი. იმისათვის რომ NVMe მოათავსოთ შიგნით და ჩვეულებრივად ეს ჩაუხრახნოთ და Selam. Кайф. Спасибо. Джигрули. Вау. Акуну таачиро. USB. Type-C. ანუ ნახე რა ხდება ახლა. შეხედეთ ორი მხარე აქვს. ერთი არის USB და მეორე მხარეა Type-C. შიგნით რაც შეეხება, აი ესე იხსნება, სავარაუდოდ, სწორედ გავხსენი. სალასკებზე, ანუ რელსებზეა ესეც. აქ მოვათავსებთ აი ამ ჩვენს SSD-ის, NVMe-ის და სხვათა შორის ძალიან მაგარია, იმიტომ რომ აი ორმხრივი გამოყენება აქვს. იმ შემთხვევაში თუ გააქვს MacBook-ი ან არ გააქვს ჩვეულებრივი USB შესაერთებელი, შეგიძლია გამოიყენო Type-C და პირდაპირ შეერთო ესე ფლეშკასავით. აი ეს. აი აქ მოყვება ვინტიც, დაუჭერ, მოათავსებ, დაკეტავ. აი ესე. აი ესე. ესეც ალუმინისაა, რა თქმა უნდა და სითბო გადააქვს თავის კორპუსს. თვითონ ისა რა, მატერიას რო დააკვირდები, ხელში საკაიფო ალუმინია რა. ვიდეოებზე ვინც მუშაობს, ფოტოებზე ვინც მუშაობს, ძალიან მშვენიერი. შეგიძლია MacBook-ზე გამოიყენო, აი აქ, ან სახში ვიღაცასთან მიყვალ, PC-ზე თუ დაგჭირდა, აღარ გჭირდება კაბელების ტარება და რაღაცა, აქეთ ხარეს იყენებ MacBook-ზე და
და აქეთ ხარეს იყენებ PC-ზე. ან თუ აქ უკვე ხარჯი გაწეული გაქვს და ნაყიდი გაქვს აი გადამყვანები და რაღაცეები, რა თქმა უნდა თუ გინდა ამითივე გამოიყენებ. ეს არის 6 გიგაბაიტი წამში, ხოლო ეს მოწყობილობა არის 10 გიგაბაიტი წამში. ანუ ეს ორივე მოწყობილობა გამოგადგება. ყველაზე მაგარი აქსესუარი, რომელიც აბსოლუტურად ყველას გჭირდებათ, განსაკუთრებით მათ, ვისაც ლეპტოპები გაქვთ. ეხლა რატო? Apple თუ გაქვთ, ვაფშე მაგრა გაგისწორდებათ ეს აქსესუარი. ანუ ეს არის დამტენი. ამ დამტენს აქვს 100 ვატი power delivery. ყველას, ვისაც ლეპტოპები გაქვთ, ამ ლეპტოპებს მოყვება თავისი დამტენები. და ყველა, ვინც ლეპტოპით დადის ქუჩაში, ჩანთაში ყველას ცალკე უგდია თავისი, ესე ვთქვათ, დამტენი. სამსახურშიც უნდათ რომ კიდე ცალკე დამტენი კონდეს. ანუ ეს დამტენი რო არ აცრიო ნაკეთიკით, ერთს წაიღებ თქვა სამსახურში, მეორე გექნება სახში ორიგინალი. სტანდარტული დამტენი, რომელიც აი ამ MacBook-ს მოყვება, ღირს დაახლოებით $80 Apple-ის საიტზე. იმ დამტენს, სტანდარტულ დამტენს აქვს მხოლოდ და მხოლოდ ერთი შესაერთებელი Type-C. ორ შესაერთებლიანი თუ არ ვცდები 30 თუ 35 ვატიანია, რომელიც ისევ Apple-ის ოფიციალურ საიტზე იყიდება. UGREEN-ის დამტენზე გვაქვს 100 ვატი, სადაც გვაქვს 4 შესაერთებელი, მათ შორის 3 Type-C და ერთი ჩვეულებრივი USB-A პორტი. აქედან პირველი Type-C გვაძლევს 100 ვატს power delivery-ს, შემდეგ ნელ-ნელა აკლდება ვატები და აი ამ ბოლო დამტენით შეგვიძლია დავტენოთ დაჟე ჩვეულებრივად აი ეს ჩვენი Apple Watch-ი, ყურსასმენები, smart watch-ები და ასე შემდეგ. ამ UGREEN-ის დამტენის ფასი Amazon-ზე ღირს $80. Walmart-ის საიტზე $160. თუ წახვალ და იყიდი Amazon-ზე დაგიჯდება $220-მდე სადღაც. თუ არ ჩათვლი კიდე ჩამოტანის ხარჯებს, იმიტომ რომ წონაში რო გითხრათ მსუბუქია მეთქი, არ არის მსუბუქი, სადღაც ესე 300-400 გრამი ალბათ არის. ანუ $4-5 დაამატეთ წონაში და წახვედით კიდე ვიქით. $220 და $250-ზეც ახლა. თუ მოინდომებთ და კომენტარებში დაწერთ, გაგიკეთებთ ამ დამტენის ფასდაკლების კოდსაც. ოღონდ კომენტარებში აუცილებლად უნდა დაწეროთ და მიმითითოთ მიშა ფასდაკლების კოდი მოგვეცი და რაღაც პატარა თანხა კიდე დააკლდება. ყველაზე მთავარი რაც აქვს კიდევ ამ დამტენს, ეს არის Apple-ისთვის სერტიფიცირებული MFI სერტიფიკატი აქვს. ჩვეულებრივად შეგიძლიათ ნებისმიერი თქვენი Apple-ის პროდუქცია შეერთოთ და დატენოთ და ყველაზე მთავარი აქვს დაცვა. ანუ დაცვა იმისა, რომ რაღაც ზედმეტი ვოლტაჟი არ მოგივარდებათ, არ დაგიწოვთ თქვენს მოწყობილობას და მოკლედ მთლიანად შეგიძლიათ ენდოთ აბსოლუტურად ამ ბრენდს, იმიტომ რომ ეს ბრენდი მუშაობს იმაზე, რომ როგორღაც რამენაირად მთლიანად მოერგოს ესე Apple-ის პროდუქციას და ყველანაირად დიზაინსაც თუ დააკვირდებით, ძალიან ამსგავსებს Apple-ის პროდუქციას. ანუ Apple-ის მფლობელებისთვის აკეთებს ისეთ დიზაინს, რომ აი ვიზუალურად აი ისე ამსგავსებს ფერებსაც, აი ამ კუთხეებსაც, ანუ design language, ანუ დიზაინის ენა აქვს მსგავსი იმისათვის, რომ ყველანაირად მოაწონოს სექტანტებს თავი და სხვათა შორის ძალიან კარგად გამოსდის. ისე სიმართლე რომ გითხრათ, ამ ბრენდის ხარისხი, პროდუქცია, აი ხელსაც რო შეახებ, ალუმინის ეს კაი ხარისხიანი ალუმინი აქ დაუმუშავებელი არ არის, პლასტმასებსაც ვერ იტყვი რომ ცუდია. ძიშოვკავიდი არა აქვს რა, აი ამ UGREEN-ის ნაწავ. ერთ რაღაცას მაინც თუ იყიდით, ერთ აქსესუარს მაინც თუ იყიდით UGREEN-ისას, აი რო შეეხებით მიხვდებით რომ აი მუქთად გაკეთებული არ არის რა. რა თქმა უნდა, ეხლა 3 ლარი და 5 ლარი არც ერთი არაფერი არ ღირს UGREEN-ის, გარდა სხვა რაღაც კაბელებისა, აი ესეთ აქსესუარებზე მაქვს საუბარი, მაგრამ მიხვდებით რომ აი რო იყიდით, ფულს ტყუილა არ იხდით რა, ისევე როგორც აი ეს სექტას როგორც მოგწონთ აი ეს ისა რა ქვია, Apple-ის Apple მაინც სხვა არისო, აი UGREEN-ი მაინც სხვა არის აი ამ ჩინური ბრენდებისგან რა. ფას რაც შეეხება კომენტარებში გელდებით, თუ სურვილი გექნებათ გაუკეთოთ ერთი პატარა ფასდაკლების კუპონი. ოღონდ თუ იტყვიან კომენტარებში, თუ არა და არა, იმიტომ რომ Amazon-ზე იაფი ისედაც ღირს, გაცილებით იაფი თან. სპეციალური მადლობა მინდა მოუხმო არხის დონატორებს. დიდი მადლობა ყველას. მე ამაყებით, მომხნევებთ, მიყვარხართ და მიხარიხართ. მადლობა. რაც შეეხება ფასებს, ლინკებს და ასე შემდეგ, ყველანაირი მოწყობილობა, რომელიც დღეს გამიხილეთ, შეგიძლიათ ნახოთ Walmart-ის საიტზე.